მოგესალმებით. დღეს ვისაუბრებთ ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე, რომელიც თანამედროვე ხელოვნებისთვის არის განსაზღვრელი და ასევე ზოგადად თანამედროვე კულტურისთვის, როგორც არის იდენტობის საკითხი. თანამედროვე სოციოლოგები, ფილოსოფოსები, მკვლევარები კულტურას განსაზღვრავენ როგორც დენად ცვალებად მდგომარეობას თანამედროვე კულტურას. ზიგმუნდ ბაუმანის მოსაზრებით თანახმად, პოსტმოდერნიზმის მეტაფორა არის ტურისტი, რომელიც სულ მოძრაობს და მუდმივად კვეთს სხვადასხვა საზღვრებსა და არეალებს. ამ თვალსაზრისით საინტერესოა 26 წელი ბრიტანეთში მცხოვრები ქართველი მხატვრის მაია ნავერიანის ესეთი კომენტარი იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უყურებს ის არა მხოლოდ თავის შემოქმედებას, არამედ ზოგადად აი ამ პროცესებს, რაც თანამედროვე ხელოვნებასა და კულტურაში ხდება. მიუხედავად იმისა, რომ 26 წელი იქ ვიცხოვრე, არასდროს მქონია განცდა, რომ მუდმივად ვარ წასული. სულ მინდა ვიყო პროცესში, ძიებისა და რაღაცის განსაზღვრის, რაღაცის ცვლილების გზაზე, როგორც მოგზაური. მეშინია ვიყო რამეზე მიწებებული. რადგან ეს მიწებებულობის გზნობა რაღაც ფიქსაციის განცდას მიჩენს და თავისუფლებას მიიღოს. ფაქტობრივად იყო მიგრანტი მხატვარი ნიშნავს იმას, რომ მუდმივად იცვლებოდა და არაფერზე არ იყო მიწებებული. სწორედ ამას ამბობს, მე ვცხოვრობ როგორც ტურისტი და ეს არის ძალიან დიდი პრივილეგია, ამბობს ის. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია განსაზღვროთ, რომ ეს აღნიშნოთ, რომ ეს ინტერვიუ ჩაწერილი იყო ერთ-ერთი კვლევის ფარგლებში, რომელიც განხორციელდა ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის ბაზაზე, ქართველი ხელოვნებაცოდნეების მიერ. პროექტის ხელმძღვანელობდა მზია ჩიხრაძე და პროექტში გაერთიანებული იყო ქართულ ხელოვნათა ჯგუფი, მათ შორის მე, მარიამ შერგელაშვილი, მარტა სახუციშვილი და ლანა ქარაია. მნიშვნელოვანია აღნიშნოთ ეს, იმიტომ რომ ამ კვლევის ფარგლებში გამოიკვეთა ის საკითხები, რომელიც ზოგადად არა მხოლოდ მიგრანტი მხატვრების შემოქმედებისთვის არის საინტერესო, არამედ შეიძლება ეს საკითხი განვაზოგადოთ ზოგადად თანამედროვე ხელოვნებასა და თანამედროვე კულტურაზე. ამ კვლევის ფარგლებში 1990-იან წლებში საქართველოდან წასული მხატვრების შემოქმედება იყო შესწავლილი და მნიშვნელოვანია ის, რომ თუ როგორ ახერხებენ ისინი ინტეგრაციას იმ ევროპულ სივრცესთან და რადგან ამ ევროპული სივრცის განსაზღვრულებიც არიან, ამავე დროს ქართული თანამედროვე ხელოვნების განსაზღვრება, მათი შეფასება, მათი ხელოვნების გარეშე შეუძლებელი იქნებოდა. და არა მხოლოდ ამ კვლევის, არამედ ზოგადად თანამედროვე კულტურის კონტექსტში ძალიან მნიშვნელოვანია განსაზღვროთ, რა არის პოსტმოდერნიზმის სიტუაციაში, პოსტმოდერნიზმის პარადიგმაში, როგორ იკითხება იდენტობის ცნება, რომელიც გულისხმობს ახალ ფაქტობრივად რაღაც უცნაურ ცვალებად, დენად მოტივტივე მდგომარეობას და სრულიად განსხვავდება თქვა კლასიკური კონცეფტისგან, იდენტობის კლასიკური კონცეფტისგან. ხა დეკარტეს შემდგომი ფილოსოფია თვითობის მყარ ფუნდამენტურ სტრუქტურას ეფუძნება, როდესაც პიროვნებას აქვს საშუალება თავის მეტაფიზიკური და შემოქმედებითი არსებობის შესაძლებლობები განსაზღვროს ერთ ფიქსირებულ სტრუქტურაში. ანუ ფაქტობრივად ის აშენებს ამ თავის იდენტობას მაშინ, როდესაც შეიძლება ვთქვათ, რომ პოსტმოდერნისტი გაურბის ამ ფიქსაციებს, ხო? თუ მოდერნიზმს შევადარებთ აი მოდერნისტულ სტრუქტურას იდენტობის, მოდერნისტი რაღაცნაირად თითქოს ცდილობს, რომ აი ამ ფიქსირებული ღერძის დაშლას და მოშლას ის თითქოს ნანობს, აი ესეთი პიტერ ბარის ცნობილი მწერალისა და კრიტიკოსის ცნობილი ტერმინია, რომ თუ მოდერნისტი ნანობს ფრაგმენტაციას, მაშინ პოსტმოდერნისტი ზეიმობს მას. ну რა თქმა უნდა, ზეიმობს შეიძლება რაღაცა ისეთი ძალიან ზედმეტად რაღაცნაირი მაჟორული იყოს ეს განწყობა, მაგრამ შეიძლება ეს არ ზეიმობს, არამედ რეალურად მიიჩნევს როგორც რეალობას, როგორც აუცილებლობას და როგორც ცხოვრების დინებას და იმ მოცემულობას, რომელშიც ის ცხოვრობს. ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანია განსაზღვროთ ის, რომ სწორედ პოსტმოდერნისტი ცდილობს გაექცეს ამ ფიქსაციებს, ამ განსაზღვრულობას და ეს არის ფაქტობრივად განმათავისუფლებელი ჟესტი, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, რომელიც აი ამ კლაუსტროფობიული ფიქსირებული სისტემებისგან გათავისუფლების მეტაფორა. და ეს ძალიან აქტუალურად იკვეთება თანამედროვე ხელოვნების პროცესებთანაც, იმიტომ რომ თანამედროვე ხელოვნება შეიძლება განსაზღვროთ როგორც ესეთი დაქსაქსული, ქაოტური, ფაქტობრივად ეს მოტივტივე მდგომარეობა, რომელშიც ჰიბრიდული ჟანრები წინ იწევს და მულტიდისციპლინური მიდგომები. ამიტომ ეს პარალელი ძალიან საინტერესოა, სწორედ ამ იდენტობას
ფილოსოფიურ მდგომას და იმ მეტაფორებს შორის, რომელსაც ფილოსოფოსები აყალიბებენ და თქვა თანამედროვე ხელოვნებას შორის, იმიტომ რომ ფაქტობრივად ეს ნამუშევრები გავს მათ პიროვნებას და მათი თვითის განსაზღვრელია და იმ მდგომარეობისას, რომელშიც არა მხოლოდ ისინი, არამედ ჩვენც ვიმყოფებით. ეს მოტივტივე რაღაცნაირი მდგომარეობა გულისხმობს რას, რომ ეს ფიქსირებული სისტემები არის მორღვეული და იბადება რაღაცა ღია მოცემულობა, რომელიც არ არის რაღაცა კონკრეტული კონტურით მოსაზღვრული. და იბადება ესეთი რაღაცნაირი წარმოსახვითი თითქოს აბსტრაქტული ობიექტი, ანუ ეს იდენტობა როგორც აბსტრაქტული ობიექტი ისე ყალიბდება და საინტერესოა პოსტმოდერნიზმის ცნობილი მკვლევარისა და ფილოსოფოსის ჟილ დელიოზის და მისი თანაავტორის გვატარის მოსაზრება აბსტრაქციასთან დაკავშირებთან, როგორ განსაზღვრავენ ისინი აბსტრაქციას. ეს არის ხაზი, რომელიც არაფერს მოხაზავს, რომელიც არ უკეთებს არაფერს ჩარჩოს, რომელიც კი არ აკავშირებს ორ წერტილს, არამედ ფაქტობრივად ამ ორ წერტილს შორის გადის, რომელიც გადახრილია ჰორიზონტალისგან და ვერტიკალისგანაც და ამავე დროს დიაგონალისგან. და რომელიც მუდმივად იცვლება. და ფაქტობრივად აი ეს აბსტრაქციის განსაზღვრება ძალიან თვალსაჩინოდ და ზუსტად ერგება მათივე ცნობილ თეორიას, რომელიც ხისა და რიზომის სიმბოლოებზეა აგებული, მეტაფორაზეა აგებული. ეს არის მათი მიერ ჩამოყალიბებული ნომადოლოგიის ერთ-ერთი ცნობილი განსაზღვრებები, რიზომა, რომელიც ბოტანიკიდან არის ნასესხები, მაგრამ ფაქტობრივად ის არის შეიძლება ვთქვათ პოსტმოდერნიზმის სინონიმიც და ამიტომ ის უშუალოდ იკვეთება ისევ ამბობ ამ მიგრანტი მხატვრების არამხოლოდ თვითობის განსაზღვრებასთან, არამედ თანამედროვე კულტურასთანაც. რიზომა არის ფაქტობრივად ქსელი, არაიერარქიული, არასტრუქტურირებული ქსელი, რომელიც საინტერესოა რომ ვერტიკალურად კი არა ჰორიზონტალურად ვითარდება, ანუ განზე ვითარდება. ეს არის ბოტანიკიდან ნასესხები ტერმინი, მაგრამ ფილოსოფიურად ის განსაზღვრავს, ის გულისხმობს აბსოლუტურად მოუსაზღვრავი ღია სივრცის არსებობას. ანუ რაღაც სტრუქტურას, რომელიც სადაც ფაქტობრივად არ აქვს არც დასაწყისი და არც დასასრული და რომლის ტრაექტორიის განსაზღვრა შეუძლებელია. ბოტანიკაში ეს არის არა ფესვი, არამედ ფესვედების სტრუქტურა, რომელიც შეიძლება სულ სხვადასხვა მიმართულებით განვითარდეს. და საინტერესოა, რომ რიზომას ახასიათებს ჰეტეროგენულობა, ანუ ყველგან შეიძლება ის გადაიკვეთოს და რაღაც ახალი კავშირები გააჩინოს, მრავლობითობა, რომელიც არ არის ერთ ღერძზე აგებული. თქვა თუ ხეს აქვს ერთი ცენტრი, საიდანაც ის ამოიზრდება და გულისხმობს რაღაცა სტრუქტურის არსებობას, რომელიც არის ფესვიდან ღერომდე, ღეროდან ტოტებამდე, ტოტებიდან ფოთლებამდე და შემდეგ ნაყოფს ისხავს, ამ შემთხვევაში რიზომა შეიძლება ნაყოფი არ ქონდეს, მაგრამ მუდმივად ახალ ყლორტებს ისხავდეს. და ის ფაქტობრივად მუდმივად რაღაცნაირად არ იწყება და არ მთავრდება, მუდმივად რაღაცა შუალედურ მდგომარეობას გულისხმობს. როგორც დელეზი და გვატარი განსაზღვრავენ, ის მუდმივად შუაშია, ის ინტერმეცოა, ის არის ალიანსი, ის არის კავშირი, რომელიც მუდმივად ახალ კავშირებს აჩენს. როდესაც დაიკარგა ერთიანი ღერძის ცნება, ფაქტობრივად გაჩნდა აუცილებლობა იმისა, რომ ახალი ტერმინი გაჩენილიყო და სწორედ ეს რიზომა არის ამ ღერძდაკარგული სამყაროს, აი ამ სტრუქტურადაკარგული სამყაროს მეტაფორა ფაქტობრივად. და საინტერესო არის ის, რომ რიზომას ამოძირკვა ფაქტობრივად შეუძლებელია. იმიტომ რომ ის რადგან ფესვედების სისტემაზე აგებული, ის მუდმივად ახალ ყლორტს გამოისხავს, რომელიც გადატყდეს, ვთქვათ ეს ყლორტი, ის მუდმივად რაღაც ახალ სიცოცხლეს და დაბადებს და გააჩენს. ამიტომ ფაქტობრივად ესეთი კრეატიულობის მეტაფორათაც შეიძლება მოვიაზროთ, რომელიც მუდმივად განახლებადია და არასდროს არ მთავრდება. რიზომა გადალახავს ყველანაირ საზღვარს. ანუ მისთვის არ არსებობს ფაქტობრივად წინაღობა. ის იზრდება ბეტონში, იზრდება ასფალტში, იზრდება ქვებში. მას შეიძლება თავი ამოყოს იქ, სადაც ხეს არ შეუძლია გაზრდა. ის შეიძლება გაიზარდოს ისე როგორც შუაში, არამედ ასევე პერიფერიაზე და ეს ცნება და მნიშვნელობა არის ძალიან მნიშვნელოვანი პერიფერიის. მას თუ რეალურად პერიფერია არ იქნება, მაშინ მის არსებობას შეიძლება შეწყდეს კიდევაც. ანუ რეალურად ის პერიფერიით საზრდოობს და ამ პერიფერიული ნიადაგიდან შემდეგ აი ამ თავის სისტემას ავითარებს. მაშინ, როდესაც ხის სტრუქტურისთვის ეს შეუძლებელი იქნებოდა. და ამ გადალახვის დროს ის ლახავს ამ ღრმულებს, თხრილებს, ორმოებს და ფაქტობრივად ამოიზრდება იქ, სადაც შეუძლებელია სხვა მცენარე ამოიზარდოს. მაშინ როცა ხის მეტაფორა დგას, ну, რა თქმა უნდა, ღერძისა და სტრუქტურის პრინციპზე. რა არის ხე, ხო, ხე სამყაროს
ესეთი სტრუქტურის მეტაფორა იყო კლასიკურ განსაზღვრებაში, სიცოცხლის ხე, კეთილისა და ცნობადისა, გენეალოგიური ხე. ფაქტობრივად სამყაროს სტრუქტურა, კლასიკური სტრუქტურა დგას ხის მეტაფორაზე. და ამ ხის ფიქსირებული სტრუქტურის და ვერტიკალურ მეტაფორაზე. ხო, ფაქტობრივად ისინი პარალელს აკეთებენ ისე ცნებასთან, როგორც შეიძლება ვთქვათ, რომ ისეთი გენერალია, ანუ ვინ არის გენერალი, ეს არის სტრატეგი, განსაზღვრელი, რაღაცა სტრატეგიის მიმანიშნებელი, ფაქტობრივად შეიძლება ვთქვათ, რომ სუბიექტი და ტექსტის ავტორიც, ხო? როდესაც დელიოზისთვის და გვატარისთვის ეს გენერლის ფიგურა არის მოშლილი თანამედროვე სამყაროში და აი ამ ხის სტრუქტურას დაპირისპირებულია ეს ახალი ქსელური სტრუქტურა, რომელიც როგორც ვამბობთ, ესეთია ფრაგმენტირებულია, მაგრამ ეს არ გულისხმობს რაღაც ეს მოშლა არ არის მთლიანად მოშლა რაღაც სტრუქტურის, იმიტომ რომ მას აქვს თავისებური სტრუქტურა, რომელიც შეიძლება ერთი შეხედვით ესეთი სრულად ტრაექტორიის გარეშე, მაგრამ მას აქვს მუდმივად განვითარების ხაზი. და აი ამ ხისა და რიზომას მეტაფორა ძალიან აქტუალად იკვეთება სწორედ იდენტობის ცნებასთანაც, იმიტომ რომ რეალურად იდენტობაც სწორედ ამ ფრაგმენტირებულ, დაშლილ მოცემულობად გვევლინება თანამედროვე სამყაროში, რომელიც ფრაგმენტებად ედება ადამიანის ცხოვრების გამოცდილებას. და თითქოს ამ ტრაექტორიაზე არის როგორც შრეები დადებული. და არც ერთს არ აქვს უპირატესობა. აი, ძალიან მნიშვნელოვანი ეს არის, რომ აი, როგორც რიზომაში არ არსებობს პირველადი და მეორადი ტოპოსები, აქაც არ არსებობს ესეთი ერთი უბანი ან ფესვედი, რომელიც მეორეს მიმართ რაღაც მეტაპოზიციაში იქნება და განსაზღვრელი და უპირატესი იქნება. არამედ ყველა ამ ყლორტებს აქვს განვითარების საშუალება. და ეს რიზომას ცნება სწორედ აი ამ აბსტრაქციის ცნებასთანაც იკვეთება და შემთხვევითი არ არის რომ აბსტრაქცია როგორც ესეთი ზოგადი აბსტრაქცია არამედ არა მოდერნისტული აბსტრაქცია იმ მნიშვნელობით რომელიც ეს მოდერნიზმში განსხელდა ვთქვათ ავანგარდისტების ნამუშევრებში განსახიერდა არამედ ზოგადად აბსტრაქტული ანუ ზოგადი განზოგადოებული ნამუშევრები რომელშიც შევხედავთ სხვადასხვა ფრაგმენტების ერთობლიობას ფაქტობრივად იბადება რაღაც ახალი ჰიბრიდი რომელშიც არც ერთი არ ჯაბნის მეორეს, არამედ აი ესეთი კავშირებზე და ერთ გადაკვეთაზეა აგებული მუდმივად. ძალიან საინტერესოა, როდესაც იდენტობაზე ვსაუბრობ და რიზომასთან პარალელს ვაკეთებ, საინტერესოა გავიხსენოთ ის, რომ ფაქტობრივად ეს ნამუშევრები არის რაღაცა ასამბლაჟი მოგონებების, რემინისცენციების, შეგრძნებების, რაღაცა სხვადასხვა ისტორიაში ყოფნის, რომელიც როგორც პალიმფსესტები ისე ედება ერთმანეთს, პალიმფსესტი ისე ედება ერთმანეთს და მუდმივად არსებობს რაღაც ქვედაშრე, რომელიც ზედაშრეს განსაზღვრავს. და ეს სხვა ნაწილი, რომელიც არსებობს ამ ნამუშევრებში, ისევე როგორც იდენტობაში და ყველა ამ სხვა ნაწილთან შეგვიძლია ჩვენ იდენტიფიცირება მოვახდინოთ რაღაც გარკვეულ მომენტში, როდესაც ახალ ყლორტს გავიჩენთ და ვთქვათ ახალ სივრცეში და ახალ ნიადაგზე ამოვალთ, ეს სხვა რაღაცა ძალიან ღრმად დაშრევებული კონტექსტია. არ არის ესეთი ზედაპირზე არსებული მოცემულობა. და ამ სხვასთან ურთიერთობა, ამ თვითთან ურთიერთობა ეს მუდმივი ცხოვრებისეული პროცესია და ამ ნამუშევრებიც სწორედ არის აი ამ თვითის გამოსახვის, ამ თვითთან გარკვეული რაღაც კავშირის დამყარების სურვილი. და როგორც რიზომა ვთქვით, რომ ალიანსი და კავშირია. დაახლოებით ეს ნამუშევრებიც არის აი ამ კავშირების დადგენის თუ გარკვევის და ამ კავშირების აუცილებლობა აი ამ შერწყმისა და კავშირის. იმიტომ რომ მაშინ სრულიად ფრაგმენტირებულ რეალობაში ეს ყველაფერი მაშინ მართლაც ქაოსად გადაიქცევა, მაგრამ აქ ეს შრეებად ედება ერთმანეთს და გარკვეული არის ლოგიკა ალბათ ეს ხმამაღალი ნათქვამი იქნება, მაგრამ აქ არსებობს აი ეს რიზომატული ლოგიკა თუ შეიძლება ვთქვათ, აი ამ სტრუქტურისა. ერთ-ერთი რესპონდენტი ქეთუთა ალექსი მესხიშვილი, რომელიც დიდხანს უცხოეთში ცხოვრობდა, აცხადებს ასეთ რამეს, რომ არსად არ გძნობ თავს კარგად, არც ამერიკის შეერთებულ შტატებში, არც გერმანიაში და არც საქართველოში, მაგრამ ამავე დროს ყველგან კარგად ვარ. და რეალურად მისი ნამუშევრები, რომელიც სხვადასხვა მედიუმს აერთიანებს და ეს არის ძირითადად ფოტოგრაფიის საშუალებების კვლევა, მაგრამ ამ ფოტოგრაფია არის დატანილი სხვადასხვა მასალაზე, იქნება ეს მუყაო, ქსოვილი თუ გამჭვირვალე ქაღალდი. და რეალურად მე ამ გამოსახულებებზე ის მას დააქვს რაღაც ჟესტებია, ეს რომელიც დატანილი ამ გამოსახულებას, ის მხაჭნის ჭრის ამ გამოსახულებას და რეალურად იკვლევს თუ რამდენად შეიძლება ამ მედიუმმა ასახოს
ის რაც არსებობს თუ ჩვენ ხილულის მიღმა მუდმივად გვჭება რაღაც უხილავი და მოუხელთებელი ანუ ეს შრეები და გავახსენებ ერთ-ერთ მის გამოფენას კელნის მუზეუმში, რომელიც 2015 წელს მისი პერსონალური გამოფენა იყო, რომელზეც წარმოდგენილი იყო როგორც აბსტრაქციების ნატურმორტები და პორტრეტების სერია, მაგრამ მთავარი ესეთი განსაზღვრელი ობიექტი აქ იყო დიდი ფარდა ქსოვილი, რომელიც გაჭიმული იყო რამდენიმე სართულს შორის. ანუ ამ ქსოვილზე აბსტრაქტული ესეთი გამოსახულება იყო დატანილი, მაგრამ თავად ეს ქსოვილი სრულ აბსტრაქციად იქცეოდა, იმიტომ რომ რამდენიმე სართულს შორის იყო გაჭიმული და ფაქტობრივად მას მთლიანობაში აღქმა შეუძლებელი ხდებოდა. ისევე როგორც აი ამ იდენტობის აღქმა, ვთქვათ, აი ამ ღერძის აღქმა მთლიანობაში, იმიტომ რომ სხვადასხვა სართულიდან ის აბსოლუტურად სხვადასხვა განწყობა ქმნიდა და მთლიანობის აღქმა შეუძლებელი ხდებოდა. ამ გამოფენას ეთქვა ჰოლობოდი, ღრუ სხეული თუ შეიძლება ასე ვთქვათ, ეს ძალიან საინტერესო ტერმინი ეს არის, რა ქვია, მეტაფორა ძალოსნობაში და ტანვარჯიშში არის ეს ტერმინი გამოყენებული, როდესაც სპორტსმენის ძალიან დიდ დაძაბულობას მოითხოვს რაღაც ესა თუ ის მოქმედება, მაგრამ ჩვენ ჩვეულებრივი დამკვირვებელი ამ დაძაბულ მოძრაობას ვერ ვატყობთ და ფაქტობრივად გვჩება ხილულის მიღმა ის მთავარი, რასაც ამ დროს განიცდის სპორტსმენი. და დაახლოებით ეს hollow body, აი ეს ფარდაც განასახიერებდა იმ მდგომარეობას და მთლიანად ეს გამოფენაც იმ მდგომარეობას, როდესაც მუდმივად გვჩება რაღაცა, რაც აი ამ ხილულს და აი ამ თვალსაჩინოს მიღმა და მუდმივად აი ეს მომხელთებელი კონტექსტები, რომელიც დაშრევებულია აი ამ სხეულში და იმიტომ რომ ეს ფარდაც ფაქტობრივად იყო სხეული, რომელიც მალავდა ძალიან დიდ ინფორმაციას იდენტობაზე, თვითობაზე და რეალურად იმ მდგომარეობაზე, რომელშიც ვართ. როდესაც რიზომას ვახსენებთ, აუცილებელია განსაზღვროთ, ხას ვახსენე, რომ ფაქტობრივად ეს ნამუშევრები არის რაღაცნაირად ერთმანეთზე დადებული სხვადასხვა შთაბეჭდილებების, მეტაფორების, რემინისცენციების ერთობლიობა. და მინდა გავეხსენო ბესოუზნაძის ნამუშევრები, რომელიც თავად ამბობს ბესოუზნაძე, რომ როდესაც ფოტოგრაფიას რაღაც სხვა ნამუშევრზე მუშაობ, ფაქტობრივად ჩემ თავს ავსახავ, როდესაც ის სხვაც არის ამ ნამუშევარში, ფაქტობრივად მუდმივად საკუთარი თავის ასახვა, იმიტომ რომ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს მეტაფორა სწორედ ამ თვითთან განსაზღვრებას გულისხმობს, ხომ? იმიტომ რომ თვითი თავისთავად იმდენია, რომ მათთან რაღაც ტიპის კავშირი და ალიანსი უნდა დაამყარო. და ეს მოდიფიცირებული ფოტოგრაფია, რომელსაც ის აკეთებს, ანის ნამუშევრები, რომელზეც თითბერზე დატანილი ეს უტოპიური ჯადოსნური ბაღები, რომელშიც ეს ყვავილები რაღაც სწორედ აი ამ მოციმციმეთელ მოტივტივე აზრებად გვესახება, აი ამ მოტივტივე აზრების ერთობლიობას ქმნის. ამ თვალსაზრისით ძალიან საინტერესოა პარალელი გავაკეთოთ რიზომასთან, იმიტომ რომ რიზომა ფაქტობრივად, როდესაც იკვეთება რაღაცასთან ახალ-ახალ პლატფორმას ქმნის, ეს არის პლატო, ხო, ესეთი სემანტიკური გაჩერება, სტოპ-კადრი, რო წარმოვიდგინოთ, ანუ რაღაც სტრუქტურა, რომელსაც ის ქმნის, დროებითი სტრუქტურა, მაგრამ ეს არის პლატო, რომელიც არის სემანტიკურად ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ ამ მისი ფაქტობრივად მოხელთება შეუძლებელია, იმიტომ რომ როგორც კი მის აღწერას ან მის დაფიქსირებას ვცდილობთ, ის მაშინვე გვიწყდება და უკვე წარსულია. და რეალურად მას ედება უკვე კიდე ახალი პლატო და შემთხვევით არაერთი დელიზმა და გვატარემ ამ თავის ნაშრომს ათასობით პლატო დაარქვეს, იმიტომ რომ რეალურად ეს არის რაღაცნაირი სიმრავლე, უსასრულო სიმრავლე. და აქაც აი ბესოუზნაძის ნამუშევრებშიც მნიშვნელოვნად ისახება აი ეს მოციმციმე აზრები, ეს პლატოები, ათასობით პლატო, რომელიც ერთმანეთზეა დადებული. და ეს არის ფაქტობრივად როგორც პლატოს განსაზღვრება შეიძლება ვთქვათ, ეს არის გასხტომის ხაზი. და არა ის ხაზი, რომელიც შეიძლება მოვიხელთოთ. გაელვება რაღაცა, რომელიც იმდენად წამიერია, რომ ისი ფაქტობრივად, როგორც ვთქვი, დაფიქსირება შეუძლებელია. ამიტომ ეს მთლიანი სტრუქტურა ფაქტობრივად აი ამ ათასობით პლატოსგან არის შედგენილი, რომელიც მუდმივად ესეთი გასხტომის ხაზია და რომელიც მუდმივად სადღაც იქ ამოიზრდება, რომელსაც არ აქვს რაღაცა ფიქსირებული და განსაზღვრული ხერხი. ამიტომ ეს პარალელი ბესოუზნაძის ამ ათასობით პლატოსი, რომელიც ესე მუდმივად ცივცივებენ და ტივტივებენ, ძალიან ისეთი რელევანტურია და ძალიან საინტერესოდ იკვეთება არა მხოლოდ ბესოუზნაძის შემოქმედებაში, არამედ ძალიან ბევრი მიგრანტი მხატვრის, თანამედროვე მიგრანტი მხატვრის შემოქმედებაში. შეუძლებელი იქნებოდა, რომ თქვათ ეს
ნომადიზმის, ნომადოლოგიის ცნება, რომელიც ფაქტობრივად რიზომას სწორედ აი ამ ნომადოლოგიის ერთ-ერთი მთავარი განსაზღვრება და შეფერდო ნომადოლოგია კი წარმოვიდგინოთ როგორც სინონიმი პოსტმოდერნიზმის მთავარი განსაზღვრელი თავისებურება, იმიტომ რომ ნომადი სწორედ ღია თავისუფალ სივრცეს გულისხმობს. ხო, ნომადის არსებობა და ეგზისტენციალურად ის არ იქნება თუ ის არ გადანაცვლდება. ხო, მისი არსებობა უშუალოდ არის გადანაცვლებასთან დაკავშირებული და თუ ნომოსი არის ესეთი ქუჩებით დაღარული, გალავნებით და რაღაც კედლებით შემოსაზღვრული სივრცე, პოლისი უფრო სწორედ, მაშინ ნომოსი არის ესეთი აბსოლუტურად ღია სივრცე, რომელიც შეიძლება მოხაზულია, მაგრამ მუდმივად ტრანსფორმირებადია და მუდმივად ცვალებადია. და ამ ნომადოლოგიაში, ამ ნომადოლოგიის გავლენით არ შეიძლება და არ ჩამოყალიბებულიყო ესეთი მულტისექსუალობის ცნებაც, რადგან ამ ბევრი იდენტობის ცნება არ შეიძლება არ გადაკვეთილიყო და გენდერის კუთხითაც ძალიან აქტუალური არ ყოფილიყო და ამ თვალსაზრისით საინტერესოა ცნობილი პოსტმოდერნისტი მკვლევარის და ფემინისტი მკვლევარის როზი ბრაიდოტის ესე იგი ნომადოლოგიური სუბიექტივიზმის განსაზღვრება, სადაც ის აღწერს, რომ შეუძლებელია არსებობდეს ერთი განსაზღვრული იდენტობა და ეს იდენტობაც ამ გენდერის ჩარჩოშიც მუდმივად ცვალებადი და ტრანსფორმირებადია. და საინტერესოა, რომ როზი ბრაიდოტი სწორედ ჟილ დელიოსისა და გვატარის ნომადოლოგიის ცნებიდან ამოდიოდა კონცეპტიდან და ასევე ლუსი რიგარეს მულტისექსუალიზმის ესეთ მითოლოგიურ ასპექტებს იზიარებდა. ანუ ეს იყო ფაქტობრივად რაღაცა ისევე როგორც შეიძლება წარმოვიდგინოთ, ესეც იყო რაღაცა ერთობლიობა სხვადასხვა კონცეპტების, რომელიც თავისთავად ამ ახალ მიდგომას განსაზღვრავდა გენდერის მიმართაც, რომელიც ბინარულ ოპოზიციაზე არ არის კონცენტრირებული, იმიტომ რომ ხის სტრუქტურაზეც რომ საუბრობდით, ის რეალურად ამ ბინარულ ოპოზიციას ეყრდნობა, ხო? და შემთხვევითი არ არის, რომ დელიოზი და გვატარი უპირისპირდებოდნენ ფსიქოანალიზსაც. და უპირისპირდებოდნენ იმიტომ, რომ რეალურად ისიც ხე-ფალოსის სტრუქტურას ეფუძნებოდა და ამიტომ ამ არაცნობირის მოდელირების ახალ ვარიანტს გვთავაზობენ და ეს არის შიზოანალიზი, ანუ ამ გახლეჩილი, ფრაგმენტირებული ცნობიერების და არაცნობიერის ანალიზი, რომელიც უამრავი კომპონენტისგან შედგება და არა ერთი რაღაცა განსაზღვრული ხაზისაგან, რომელიც ისევ და ისევ აი ამ ბინარულ ოპოზიციას აკეთებდა და ამიტომ შესაბამისად, რა თქმა უნდა, აი ამ მულტისექსუალიზმის ესეთი ცნება თუ კონცეპტი ძალიან საინტერესოდ იკვეთება მიგრანტი მხატვრების შემოქმედებაშიც. მაგრამ აქ ავიხსენებ ერთ მეტაფორას, რომელიც ძალიან საინტერესოდ უდგება ისევ ამ მოდელს, ეს არის ჭადრაკისა და გოს მეტაფორა. ორივე თამაშია, რა თქმა უნდა, მაგრამ ჭადრაკი არის თავისებურად ესეთ რაღაცა კოდირებული სივრცე, მოსაზღვრული სივრცე, რომელშიც არსებობენ ფიგურები, რომელსაც აქვს თავისი განსაზღვრული ესეთ რაღაცა დანიშნულება, ხო? და აქვს თავისი განსაზღვრული ფუნქცია. ანუ მათ არ შეიძლება გადაუხვენ რაღაც ვთქვათ ასეთ თავის ტრაექტორიას, ხო? არ შეიძლება მეფე გახდეს პაიკი, ან კუ გახდეს მხედარი. და მათ მუდმივად აქვთ რაღაც მოძრაობის გარკვეული ტრაექტორია. რაღაცა კოდირებული სივრცეა, რომლის, რა თქმა უნდა, ამ თამაშის წესები უნდა ვიცოდეთ, რომ ვითამაშოთ, მაგრამ რეალურად ორი მოთამაშე თუ შეიძლება ესეთი მეტაფორა გავაკეთოთ, ადამიანი ადამიანის წინააღმდეგ არის, ადამიანი versus ადამიანი, ხო? მაშინ გო არის ფაქტობრივად ადამიანის თამაში თვითთან, ან იმ უსასრულო შესაძლებლობებთან, რომელიც შეიძლება ადამიანს ჰქონდეს და არა განსაზღვრული ჩარჩო, ვთქვათ, აი იმისა, როგორ შეიძლება რა ფუნქცია გაკისრია შენ ამა თუ იმ ველზე. რადგან ეს გო, ნომადების თამაშიც არის, მაგრამ აღმოსავლეთში ძალიან გავრცელებული თამაშია და ძალიან პოპულარული, განსაკუთრებით ჩინეთსა და იაპონიაში. რომელიც გულისხმობს რაღაცა ველის არსებობას, სადაც არსებობს გადაკვეთები და საინტერესოა ის, რომ ამ ქვებით როდესაც თამაშობ, ეს ქვები არ არის განსხვავებული, ანუ ყველა ერთნაირია და ამ ქვებს დებ სწორედ გადაკვეთის ადგილას. და ეს გადაკვეთის ადგილი, მოხდეთ იმის არის ქვები არის 191, თქვა ჩავის შემთხვევაში და 180 თეთრის შემთხვევაში გადაკვეთის ადგილი არის 361. და ყველა ადგილიდან შეგიძლია დაიწყო. და ყველა ადგილიდან განავითარო ეს შენი სტრატეგია, მაგრამ რეალურად ეს სტრატეგიაც არ არის, არამედ რაღაცნაირად აი ტიპ-ტიპი თუ მოძრაობა აი ამ ველში, რომელიც რა თქმა უნდა გარკვეულწილად მოსაზღვრულია, იმიტომ რომ ესეც დაფაა, მაგრამ
აქ ამ ქვებს აქვთ განვითარების უსასრულო შესაძლებლობა. მაშინ, როდესაც თქვათ ის შემთხვევაში ეს ფიგურები რაღაცნაირად კლავენ ერთმანეთს და იკავებენ ერთმანეთის ტერიტორიას. მაშინ, როდესაც ესენი მუდმივად მოძრაობენ დაახლოებით ეს მეტაფორა საინტერესოდ იკვეთება, რა თქმა უნდა, რიზომის მეტაფორასთან და ამ მულტისექსუალიზმის კონცეფტთანაც და ამ თვალსაზრისით გავიხსენებ ქეთი კაპანაძის ნამუშევარს, რომელიც იყო თავის საკუთარ პასპორტის ფოტოზე და პასპორტის ფოტოც რა არის? ნუ ფაქტობრივად რაღაცა შენი ერთი იდენტობა, რომლითაც ჩვენს წარსდგები მუდმივად რაღაც საზღვრებსა და არეალებში, ხო? და ეს შენი განმსაზღვრელი დოკუმენტია, ხო? და სწორედ შემთხვევით არ იყო რომ ეს იყო ამ პასპორტის ფოტოზე დატანილი ახალი გამოსახულებები, რომელიც მის სხვადასხვა მესთან თამაშს ასახავდა. ამ სხვადასხვა თვითთან თამაშს, ეს იყო თქვა ჯენტლმენი, არაბი და არა მარტო თქვა გენდერთან თამაშიც იყო, არა მხოლოდ რაღაც ქალური საწყისი, არამედ გენდერული თამაშებიც იყო, რომელშიც ისეთი არაბი, ჯენტლმენი, ინდიელი, კლეოპატრა, უცნობი და ეს უცნობიც ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი იყო ამის, რომ მუდმივად დაგრჩება რაღაც უცნობი, რაც არ უნდა ეს როლების თამაში იყოს და ფაქტობრივად რაღაცნაირად შენც ჩართული ხდები ამ თამაში, რამდენად შეიძლება გადაანაცვლო და ვიტყოდი დეტერიტორიალიზება მოახდინო შენი საკუთარი თავისა თუ თვითის. და ასევე არ შეიძლება ამ თვალსაზრისით გავიხსენო ეთერი ჭკადუას ნამუშევრებიც არ გავიხსენოთ, იმიტომ რომ ფაქტობრივად ისიც არის საკუთარი თავის კვლევის თუ ალტერ ეგოს კვლევის ესეთი უსასრულო პროცესი, როდესაც მისი პერსონაჟებთან რაღაცნაირად ამ მაყურებლის გაიგივებაც ხდება, იმიტომ რომ რეალურად ის გვთავაზობს მრავლობით პერსონას, ხო, რომელიც, ნუ, რა ვიცი, ხან ცეკვავს, ხან თამადობს, ხან კიდევ რა ვიცი, ყვინთავს, ის რა ვიცი, საშიშიც არის, დემონიც არის, ამ დროს პატარძალიც არის, თამადაა ხანდახან შემზარავი და ხანდახან ძალიან მომხიბლავი, ხო? ის შეიძლება რაც მკვლელიც იყოს და გადამრჩენელიც, ანუ უსასრულო რაღაცა ამ ტრანსფორმაციების ველში გვამყოფებს ამ თავის ალტერ ეგოებთან, როდესაც ამ ალტერ ეგოებს წარგვიდგენს. და ამ მულტისექსუალობასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, არ შეიძლება არ გავიხსენო გიეც გვერადის ცნობილი პატარძლის პროექტიც, რომელიც არის ერთდროულად ესეთი ვიდეოც, აქციაც და პერფორმანსიც. 1997 წელს დაიწყო ეს ამბავი, როდესაც ერთ-ერთ ბაზრობაზე მან აღმოაჩინა პატარძლის კაბა, რომელიც იყიდებოდა იმ ბაზრობაზე და მოირგო ეს კაბა. და აი ეს რაღაცა გახსნილი ახალი საშუალება თუ რაღაც ახალი როლი მისთვის გახდა რაღაცა საწყისი იმისთვის, რომ განევითარებინა მრავალწრიანი ფაქტობრივად პერფორმანსი, რომელიც გულისხმობდა აი ამ გენდერთან და ბინარულ ოპოზიციებთან თამაშს, აი ამ სტრუქტურებთან, მკაცრად განსაზღვრულ სტრუქტურებთან. და გარდა იმის, რომ თქვათ ის აქ სხვადასხვა როლს ირგებს და თამაშობს და რაღაცნაირად ეთამაშება არა მარტო ავტორის ცნებას, ხომ, არამედ თქვათ გენდერის ცნებას, აი ამ პატარძალს როგორ იღებს საზოგადოება, როგორ ხედავს ის თავის თავს, რაც ფაქტობრივად რაღაც ირონიზირებაც არის ამ კონტექსტში, თვითირონიზაციაც, ხომ? და როგორ ირგებს ამ როლს და როგორ ცდილობს ეს როლი შემდეგ გადაიტანოს რეციპიენტზე, საინტერესო კონტექსტი აქ იყო ის, რომ თავად მნახველსაც შეეძლო მოერგო ეს კაბა. და აი ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, იმიტომ რომ ფაქტობრივად ეს იყო მოცემულობა, როდესაც შენ იყავი, როგორც თავად განსაზღვრავს, მშვიდად ყოფნის, დაცულად ყოფნის გარეშე დეტერიტორიალიზირებული. აი დეტერიტორიალიზირებული, ანუ რეალურად ხო, ეს არის ეს მნიშვნელოვანი ამბავი, როდესაც შენი გადანაცვლება, მუდმივად ესეთი გადანაცვლება ხდება და ერთი ეს მნიშვნელოვანი გადანაცვლება ხდებოდა, იმიტომ რომ განსხვავებულ როლში წარმოადგენს საკუთარ პერსონას, საკუთარ თავს, საკუთარ სხეულს, იმიტომ რომ დეტერიტორიალიზაცია არ გულისხმობს მარტო ფიზიკურ გადანაცვლებას, ხო? ეს არის რეალურად შეიძლება ვთქვათ, რომ კოდების გადანაცვლება, ხო? ანუ მუდმივი რაღაცა აი ამ კოდების მიტაცება, აი გასხტომა, ხო? ეს გასხტომის ხაზი, როდესაც ეს კოდი თითქოს ფიქსირდება, მაგრამ ამავე დროს მუდმივად გისხლტება და მუდმივად ტიპ-ტიპებს შემდეგ ახალ კოდის მიტაცებაში ხარ, მაგრამ რეალურად კიდე ახალი კოდის გაჩენას განაპირობებს ეს და ასე უსასრულოდ.
და ამ კოდების მიტაცების თუ კოდების ტივტივის თვალსაზრისით საინტერესოა ეს კოდები როგორ ახდენენ ზეგავლენას არა მარტო ეს გადართვა ხდება ამ შემოქმედებაში ამ ხატრების არამედ რეციპიენტის თვალსაჩინშიც ამ თვალსაზრისით გავიხსენებდი კიდევ ერთ მეტაფორას შეიძლება ბევრი მეტაფორებია მაგრამ რეალურად ალბათ ამ თანამედროვე კონცეფტის განსაზღვრა ზუსტად როგორც ფიქსირებულად ასე თქვა და რაღაცა საზღვრის მუტანა და განსაზღვრა ისეთივე უმადური საქმე იქნებოდა იმიტომ რომ რეალურად სწორედ ეს თანამედროვე კულტურა ამ მოსაზრრულობებს ცდილობს რომ გაექცეს და ამ ფიქსაციებს ხო თავის დაღწევის საშუალება და მაშინ რეალურად ამ თავის დაღწევის საშუალებას წავართმევთ თუ თქვათ ეს მეტაფორულ აზროვნებაში არ გადავა იმიტომ რომ ეს ნამუშევრებიც ფაქტობრივად მუდმივად ახალ-ახალი მეტაფორებია და ეს მეტაფორა უკავშირდება ისე ბიოლოგიის ცნებას და აქაც ძალიან საინტერესოა როგორ იკვეთება სხვადასხვა მეცნიერების დარგები ხო ახლა როცა მულტიდისციპლინურ მიდგომაზე ვსაუბრობთ ხელოვნებაში ეს გულისხმობს რა თქმა უნდა სხვადასხვა დარგების ესეთ გადაკვეთას და ამ გადაკვეთის წერტილებში არსებობას და ეს უკვე აღარც ვთქვათ ბოტანიკა ან ბიოლოგია ხდება ან რაღაცა გენური ინჟინერია არამედ ეს რეალურად ეს მეტაფორა ასევე რელევანტური ხდება ვთქვათ თანამედროვე კულტურისთვის ეს არის ორქიდეასა და ფუტკრის მეტაფორა, რომელიც სახეობათა შორისი კავშირის ძალიან მნიშვნელოვანი განსაზღვრება და სწორედ დეტერიტორიალიზაციის ცნებასთან ძალიან მჭიდრო კავშირში. იმიტომ რომ რეალურად აქ ეს ორქიდეას ერთ-ერთი ჯიში ხდება დეტერიტორიალიზებული, ისევე როგორც ეს ფუტკარი. ამბავი კი ასეთია, რომ ოფრისის ჯიშის ორქიდეა, მშვენიერი ორქიდეა, ერთ-ერთ ჯიშს არ აქვს ნექტარი. და ნექტარი მას რომ არ აქვს, იძულებულია ასეთი გამრავლების სხვა მეთოდს მიმართოს. და ნუ ხა მიმიკრია ცნობილია, მაგრამ თავიდანვე მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის მიმიკრიაზე და მიმბაძოლობაზე, არამედ სწორედ კოდის მიტაცებაზე. ის ემსგავსება ფუტკრის ერთ-ერთ სახეობას იმისთვის, რომ მიიზიდოს ეს ფუტკარი. და დამტვერვა მოხდეს, ხომ ეს მუტუალური კავშირია, თუ ეს რაღაცა სახეობათა შორისი კავშირი. და საინტერესოა ის, რომ ის არა მარტო ფორმით, არამედ სურნელითაც ემსგავსება რაღაცა გარკვეულ ფერომონებს გამოყოფს, რომელიც იზიდავს აი ამ ფუტკარს. და ამ ფუტკარს გონია ეს მდედრი ფუტკარი და მასთან კონტაქტს ამყარებს. და ფაქტობრივად მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით იგივე მოძრაობას აკეთებს, რასაც ვთქვათ ამ დროს იმ კონტაქტის დროს გააკეთებდა. ამ დროს ორქიდეას თან ის ტრანსფორმაციას განიცდის ორქიდეა, იმიტომ რომ მხოლოდ ამ შემთხვევაში ამას ის რაღაცა პატარა უხილავი ბუსუსები, რომელიც აი ამ დამტვერვისთვის მისთვის აუცილებელია. ნუ რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ფუტკარი ესეთი პირდაპირ მნიშვნელობით, რომ ვთქვათ, რეტერიტორიალიზაციას ახდენს. ამ ორქიდეასი, იმიტომ რომ მის დამტვერვას და ამ ჯაჭვის გაგრძელებას ემსახურება. მაგრამ ამავე დროს ის არის თვითონ დეტერიტორიალიზებული, იმიტომ რომ რაღაც დროს ის ორქიდეად გადაიქცევა და ამ დროს ორქიდეა გადაიქცევა ფუტკრად. აი ეს არის აი ამ მუდმივი დეტერიტორიალიზაციის მეტაფორა, რომელიც აი ამ კოდის ცალ-ცალკე არსებობას კი არა, მათ გაერთიანებას გულისხმობს. ანუ ესეთი განსხვავებული ვთქვათ ერთ შემთხვევაში, ესეთი სრულიად სხვადასხვა სახეობა იწყებს ნაუცით თან არსებობას ალიანსს, ხო? რომელიც რეალურად აი ამ სწორედ სიცოცხლის განვითარებისთვის ახალი აი ამ ქმნადობის პროცესისთვის არის აუცილებელი. და ამ ორქიდეასა და ამ ფუტკრის მეტაფორა საინტერესოა, ამ თვალსაზრისით გავიხსენებდი ცნობილ დუოს თოლია ასტალი და პირსი, რომელიც სწორედ ამ ესეთ ასტალი პირსის სახელით ფენს საკუთარ ნამუშევრებს და ეს შეიძლება იყოს თან ეს ნამუშევრებიც არის რეალურად არა მხოლოდ ვთქვათ ფოტო, არამედ ხმა, ვიდეო, სხვა გამოსახულებები, რომელზეც ისინი ერთდროულად აფიქსირებენ კონსტრუირებისა და დეკონსტრუირების აი მთელ პროცესს. მაგრამ თავად საინტერესოა როგორც დუო, იმიტომ რომ 2000 წელს გაიცნეს ერთმანეთი ლონდონში, ჩელსის კოლეჯში. შემდეგ არა და თოლია სტალია არის საქართველოსდან, თბილისიდან და დილან პირსი არის საფრანგეთიდან, პარიზიდან. და შემდეგ გაიცეს ერთმანეთი ლონდონში. ბრიტანეთში, შემდეგ გადადიან ბერლინში საცხოვრებლად. ერთად იწყებენ ცხოვრებაზე ბერლინში. აქაც აი ეს თითქმის ესეთი 4 კოდის ერთდროული გაერთიანება და საინტერესოა ისინი ამბობენ, რომ ეს არ არისო ორი ეგოს ჭიდილი, არამედ ერთად აზრის განვითარება, რაც რეალურად მათთვის არის მნიშვნელოვანი, რომ
უბრალოდ ეს არც თვით გამოხატვაო, არამედ იმიტომ თვით გამოხატვა გულისხმობს რაც ერთი თვითის გამოხატვას და ეს ერთი თვითი როდესაც არ არსებობს ეს ფაქტობრივად რაღაცა ისეთი როგორც ვამბობთ ამ გამოცდილებების უსასრულო ნაკადია რომელიც აი ამ შენი ცხოვრების ტრაექტორიას მუდმივად ედება და ამ პატარ-პატარა პლატოებს აჩენს ხო და ამიტომ მათი ნამუშევრებიც სწორედ არა მხოლოდ ნამუშევრები არამედ მათი ცხოვრების წესიც კი შეიძლება ვთქვათ პირდაპირ მნიშვნელობით აი ამის მეტაფორაა და ამ თვალსაზრისით რა თქმა უნდა არ შეიძლება არ გავიხსენოთ თეა ჯორჯაძის ნამუშევრებიც რომელიც ასევე აი შეიძლება ვთქვათ რომ აი ამ კოდის მიტაცებას ძალიან საინტერესოდ ასახავს, იმიტომ რომ ეს არის მნიშვნელოვანია რომ ეს არის ნაპოვნი ობიექტები. და ნაპოვნი ობიექტები, რომელიც სიცოცხლეს შემდეგ გადადის სტუდიაში, მაგრამ შემდეგ უნდა კიდე სხვა სივრცეში გადანაცვლოს. ანუ ისიც რაღაცა ტრაექტორიას გადის, ესეთ მოუსაზღვრავს სივრცეებს და აღმოჩნდეს ახალ სივრცეში და რომ ყოველთვის იმ ახალი სივრცისთვის არის განსაზღვრული და არასდროს არ შეიძლება ის სხვა სივრცეში ზუსტად ისეთი სახით გვევლინებოდეს. და ფაქტობრივად ეს რაღაცა უცხო ორგანიზმი, რომელიც იქნება, არა და რეალურად თითქოს შეიძლება ეს ობიექტი თუ სავარძელი გავს სავარძელს და იქ რა ლამპა გავს ლამპას, მაგრამ სწორედ მნიშვნელოვანი ეს არის, რომ ის სავარძელი აღარ მოგვეცემა როგორც სავარძელი და ის ლამპა აღარ მოგვეცემა იმ სივრცეში, როგორც ის რაღაცა მუტაციას განიცდის ამ სივრცეში და აი ამ პროცესში, ამ ტრაექტორიის გავლის პროცესში და ფაქტობრივად უცხო ესეთ აბსტრაქტულ ლანდშაფტად გვევლინება, რომელიც ამ დროს ძალიან მინიმალისტურია, მაგრამ მუდმივად იცვლის აი ამ თავის კოდებს და ამიტომ რაც ამოუწურავია თავის მომავალ მოქმედებაშიც კი არა მხოლოდ იმაში და ფაქტობრივად რასაკვირველია სივრცე გამოდის წარსული საწყოსა და მომავლის გარეშე, იმიტომ რომ ყველა ეს შრე და სიფრთხე ერთმანეთშია გადაჯაჭვული და ერთდროულად არსებობს. თუმცა ისინი რაღაც გარკვეულ სულ აბსტრაქციად შეიძლება არ არის ესეთი გაზავებული სრულ აბსტრაქციაში, იმიტომ რომ რაღაცა ხილვა მაინც არსებობს, ხო, მაგრამ ისინი რეალურად აი ამ საზღვრებს კარკავენ და დეტერიტორიალიზებული რჩებიან. რა თქმა უნდა, ნომადოლოგიას, როდესაც ვახსენებთ, არ შეიძლება არ ვახსენოთ სახლის ცნება და მით უმეტეს მიგრანტ მხატვრების შემოქმედებაში ეს აუცილებელი კომპონენტია. სახლის ცნება და ნომადი ფაქტობრივად როგორია, ხომ, მას სახლთან კი არ მიდის, ან სახლიდან კი არ მოდის, არამედ სახლთან ერთად მოძღვრავს და ეს სახლი როგორც თავისთავად მეტაფორა ხდება, ხო, იმიტომ რომ ეს სახლთან ერთად არსებობა და საერთოდ ეს სახლის როგორც მყიფე და ძალიან ეფემერული ცნებისა და კონცეფტის არსებობა ლევან მინდიაშვილის შემოქმედებაში ძალიან საინტერესო დასახლი, როდესაც ეს მისი უნებური არქეოლოგია, როგორც ერთ-ერთი პროექტის სახელწოდება, ამ უნებურ არქეოლოგიაში ის ქმნის, ესე იგი, თითქოს ბეტონია სტრუქტურა, ჩვენ მოგვეცემა ეს როგორც ბეტონი, ხილული არის როგორც ბეტონი, მაგრამ ის არის მყიფე სტრუქტურა და თაბაშირისგან არის გაკეთებული და ხელით არის გაკეთებული და სწორედ აი ამ არა მხოლოდ მედიუმებთან თამაში, არამედ ამ ტექნიკასთან თამაში, სწორედ ამ სიმყიფისა და ეფემერულობის, აი ამ გასხლტომის ხაზის ხაზგასმას უწყობს ხელს. და რა თქმა უნდა, კოკარამიშვილის ნამუშევრებიც მინდა ამ თვალსაზრისით გავსხნო, განსაკუთრებით ერთ-ერთი მისი პროექტი ესეთი დაკარგული ლანდშაფტები, რომელიც ამ მიგრაციის პროცესთან არის ძალიან აქტუალური და ის თავად ამბობს, რომ სხვადასხვა მედიუმში მუშაობა, აი როდესაც ვახსენე, რომ მოდერნისტებისთვის ეს რაღაცნაირი სინანულია ფრაგმენტაციის, ამ შემთხვევაში ისინი თითქოს აღიარებენ როგორც აუცილებლობას, აი ის ამბობს, რომ 4-ვე მედიუმში ძალიან კომფორტულად გრძნობს თავს და მისთვის არ აქვს მნიშვნელობა, რომელ მედიუმში მუშაობს, იმიტომ რომ რეალურად ეს არის პროცესი ერთი მედიუმის გადასვლისა მეორეში და ის გამოსახულების მიგრაციას უწოდებს ამას და სწორედ აღწერს იმას, როგორ შეიძლება გადავიდეს ფერწერა ფოტოგრაფიაში, ფოტოგრაფია ესეთი მოძრავ გამოსახულებაში, ან კიდევ რაღაც კიდე სკულპტურაში, ანუ ამ 4 მედიუმის ფაქტობრივად ეს მოგზაურობის პროცესია და ეს მედიუმები და ეს პლატფორმები როგორ ახდენენ ერთმანეთზე ზეგავლენას, აი ეს მიგრაციის პროცესი თავისთავად მათზეც არა მხოლოდ საკუთარი მეზ და თვითის გამოვლენა, არამედ ერთმანეთზე ამ მედიუმების გავლენაც, ხო? რა თქმა უნდა, როდესაც საუბრობთ მიგრანტ მხატვრებზე, არ შეიძლება არ ვახსენოთ ის, რომ ის არის ფაქტობრივად რაღაცნაირი კიდევ ერთი მეტაფორა ვახსენოთ, ეს არის ლაბირინთის მეტაფორა და ეს ლაბირინთიც ფაქტობრივად საინტერესოა ის, რომ თანამედროვე ლაბირინთის ცნება უპირისპირდება რიზომორფული ლაბირინთის ცნებას. რადგან კლასიკური ლაბირინთი რო წარმოიდგინოთ, საშიში ცნებაა, ხო? მას აქვს ცენტრი.
მას აქვს ის მოსაზრული სივრცე, სადაც უნდა მივიდეს ადამიანი და რეალურად იქიდან გამოსავლის პოვნაც ძალიან რთულია. ანუ სწორედ ეს არის ის დაკარგულობა, რომელიც შეიძლება ესეთ საზარელ ზმანებადაც კი იქცეს, რომ იქიდან გამოუვალობის შეგრძნება და ფაქტობრივად რო წარმოვიდგინოთ რა არის ხომ კლასიკურ ლაბირინთში უშხულია მინოტავრია, რომელიც ვინ შეიძლება რომ დაამარცხოს ეს ზეძალის მქონე ადამიანმა, როგორც არის თეზევსი, ხომ? და მე თეზევსს კი ვინ ჭირდება, არიანტნე რომ იქიდან გამოვიდეს აი ზეძალის მქონე ადამიანსაც კი ჭირდება ვიღაც, რომელიც მე თანამგზავრად უნდა წაიყვანოს და ეს ძალიან ძიმე ტვირთია და მას კუნძულ ნაქსოსზე ტოვებს, ხომ? და აგრძელებს თავის გზას, მაგრამ კლასიკურ ლაბირინთს აი ამ საშიშ ცენტრირებულ სივრცეს უპირისპირდება სწორედ ეს რიზომორფული ლაბირინთი, რომელიც არის უსასრულო სხვა და უსასრულო მოგზაურობა, რომელშიც არ არსებობს ასე ვთქვათ, როგორც ეკო იტყო და ცენტრი, პერიფერია და გამოსავალი. არამედ არის მუდმივი სვლა და მოძრაობა. აქ არ არსებობს პირველადი და მეორადი ტოპოსები, არამედ და რაღაც ერთი უბანი, რომელიც მეორეს მიმართ მნიშვნელოვანი და უპირატესი იქნება. არამედ არის ახალი კარის გახსნა, ახალი მიმართულების ძებნა, ახალი გზის განსაზღვრა. და აქ ეს ყველა გზას აქვს უპირატესობა, რომ გადაიგოთ კიდე სხვა გზასთან და გააჩინოს ახალი კავშირები. და ეს არის ფაქტობრივად თუ ისევ ფელიქს გვატარის და დელიოს დაუბრუნდებით და მინდა რომ მათი ამ ცნობილი ციტატით დავასრულო. ისევე როგორც რიზომას არ აქვს, ხო, დასაწყისი და დასასრულის ფაქტობრივად რაღაცა ნაკადულივით არის, ხო, რომელიც რაღაცაში უნდა გადაიზარდოს და არის შუაში მდგომარეობაში, შუა მდგომარეობაში. აქ ისინი საუბრობენ დაკავშირის, ანუ კავშირის და აი ამ სიტყვათა კავშირის დასმნიშნულობაზე. და თუ ღიარი მემკვიდრეობითობა და რაღაცა სტრუქტურა, ისინი ამბობენ, რომ მაშინ რიზომა არის კავშირი, ხო, ალიანსი, ინტერმეცო და არის აგებული მუდმივად ამ კავშირებზე. და რეალურად ეს არის და უსასრულო დას პრინციპი. და ეს არის ფაქტობრივად დას ზეობის დაბრუნება და ამ კავშირისა და ალიანსის გაერთიანების მნიშვნელობის აღიარება და აუცილებლობა, რომელიც უპირისპირდება აი ამ ცენტრირებულ და ფიქსირებულ სტრუქტურას.